Ke salnat egreba merbots Noobi da es aris Roblox-i Backroom Morphs. Moklet vagzelebt maymunuri morphebis pownas monstrebi romlebis daugzdeven. Nu unda vipovot mati skinebi. Da vagzelebt ai amat zebnasats. Modi teleporti gamoiqenot, akamdi ar viqenebi. Modi vnakhot ra aris level 2-o, gadavidit. Ai ek ar varna qopis khodish. Ai sis adgilia amkhelebit ro nagasuliqavit. Zama interesebda sul. Modi vnakhot ekha ra khti. Oba, es daugchirdeba albat qvilat aridebode namdulat. ჩავიერეთ, ჩამოვიარეთ, აკავრობა მიოთარიელოთ. ოპა! შრეკი, ჩოლებრო შრეკის ვიპოვეთ. წინაზე დაპოვნი მქონდა რაღაცა წითელი თვალები და ამბებით და ისიც შრეკი დაბოდიალობს იქ. და ეგ არის ტომი და ჯერის მორფიც. შვენიერია, მაგრამ სურათი ნახეთ სხვანაირ ვიპოვოთ მე ყველა ვარიანტში სადღაც იმალება ეგეც. წავიდეთ, დავაყენოთ ეს ჩვენი ამბავი და გადავირბინეთ. დაბლა რა ხდებოდა ეტაო, საშემბებია. ოღონდ შრეკი გადმოვიდა. ვარ გადავ, გაღით, გაღით. ვერ ვაღებ? თუ გავაღე? კარგი, კარგი. სუდი ამბავია, ნახევრად, ნახევრად კარგი. ეს ვიპოვეთ კიდე. აქ აღარაფერია. უნდა გავიქცეთ ამ ვიყაცას. კაიე, კაიე, კაიე. არა, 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 არა. ოპ, კიდე ვიპოვეთ. რამდენ მორფს ვპოვობ უკვე. მგონი დღეს ყველა ვარიანტში დავხურავთ ამ პატაპამდე. შეიძლება შეიძლება რომ გამოსულია. ო, აბესიც ვიპოვეთ. შეიძლება შეიძლება რომ გამოსულია. უკვე ის იყოს, აქ ქვია, სხვა ახლებიც იყოს დამატებული და მაგასაც გადავიღე. ეს არის და ეს არის. კაი, გავძერით აქიდან, მგონი აქ ყველაფერი დავასრულეთ. და ნეგეთი ამბავა. მოდი დაბლა ჩახვდეთ, აბა. აა, დაბლა ვკტებით. მე მგონა რამე ცალკე ოთახი იქნებოდა. თითქოს აქ ყველაფერი ვიპოვეთ, თითქოს. რა მგონი არაფერი აქვს დარჩენილი. ნახოთ საერთო ჯამში ხა ახლები ვინ ყავს, აბა. აი ეს ყავს შრეკი ყავს, არა ეს არის ძველი შრეკია. მოდი შემდეგი ტელეპორტი ვნახოთ. იმიტომ შეგვიძლია რატომაც არა, აი აქ არ ვარ ნამყოფი აშკარად. არც ვიცი, ოპა ნახე. ორა მაგარი ეს ტელეპორტები ძალიან მარტივად კეთდება ტელეპორტები. აჰა, კიდე ეს ვიპოვეთ. მოდი ნახოთ ახლა საერთოდ რა აღმოაჩინეთ ახლები რა. ახალი ვიღაცები. Ну, ეს არა. ოპა, სერიოზული გამოდის ეს ჩვენი ფლოპა. აბა, იცი, მინდა მაიმუნური ჯერ. კაი, მოდი კაცი, გავხდეთ ისევ. ჩოლებრ ფორმაში დავდგეთ და გავაგზელოთ. Game madness. Tun garchem gaikhedeo. Opa, bevri rambebi gvelis ak chasangrevia, magam jer ar vitsit rogor. Modi gavagot is karebi. Opa, es pepa adre kho vipovet. Sad ari akari? Sadgats ragatsa ikneba. Sadgats ragatsa. Gadop, ubralod garchem shemoviare, ta meti araferi. Kai lurji gasaglebi unda zevit asvlas. Akidan movedit. Ra khdiba, veraferi? Ah, akidan ki, akidan movedit. ეს რა არის? სამთავა აუ ამ მულტიმს ერქვა არ მახსოვს, მაგრამ რაღაც ამი გოგო იყო სამი ძალით. ო, გამარჯობა, შენი სკინი მაქვს მე. ეგ არის? ო, ძალიან მაგარია. წელუადი ზაღლის სკინიც ავიღეთ. კარგი, ვიძა თითქოს. ო, სონიკი! ოპა, შემომარტყა სონიკმა, ისეთი ჩქარია. ეს რა არის? ოპა, ეს რა არის, არ ვიცი. არ ვიცი. ვიცი და კომენტარი. რანაირი ხმებია მაიმუნური თან? ო, სონიკიც ვიპოვეთ, ძალიან კარგი. შო? შო, სულ სარი, ოპ, მოგეთყვი. აუ, მაინც ჩამერტყა, ვერ მოეთყვი. აქს მარტო სონიკია? გასაღები გვინდა, ლურჯი გასაღები გვინდა. გავიჯერო, აქ არ არის ლურჯი გასაღები? ეპოსთან არის, აბა? რაღაც აუ, სონიკა მომკლავს ახლა თუ არ გავედი. კაი, შო, გავონებო სონიკას თავი და ძალიან მაიმუნურად მომძებს. აქ ხარ იმალება სატნი გასაღები. ო, მეთქი რა არის? გამოშტენდი. მეთქი არ იყოდა ახლა როგორ გაჩდა. გასაღები. ეს რას ნიშნავს? ახატი. უბრალოდ ლურჯი გასაღებიც ვიპოვე ხახნო ყველა ვარიანტში ლაიკი ესეთი რაღაცა რო ვიპოვე. ვაი მე ხო არ გადავ, ძალიან მაგარია. ნახე წავედით ახლა. ოპა, ლურჯი პეპაც გვაქვს. წითელი პეპა ადრე ნახე, მაგრამ არ მახსოვს საერთოდ სად ნახე ის პეპა და ნახი მაგ რა. ჩიგლი ჩათვალოთ ეს კოუნიც ნახეთ ადრე რაღაც ბუშტი. აი კოუნი ვიცი სად არის. ეგ ისა რა ბუშტი რა უნდა იყოს უბრალოდ. წონიკარები. რა იქნება? ო, აი შავი რაღაცა ვიპოვეთ. ო, კუჯი. მაგრამ არა, უშავს მაინც კარგად ავიღეთ ორი რაღაცა ვიპოვე. კაი. და ეს არ მაქვს ჩათვლილი, ეგ ჩათვლილი.
გაპირებული. ოუ, ესეც არ მინდახავს ხო? დავა ფაქ რამდენი რაღაც ყოფილა. კარი. ეს რა არის? ტელეპორტი. ა. აქ უკვე ვარ ეს ნუ. რამდენი ყველაფერი ვიპოვე? რამ დამჭა? ეს თილი გოჭი როგორ ვიპოვე? აი ისინი დარჩა რა. ეს ვიცი. კაი, შევწავედი, ნოვიპოვოთ. ანიკარებში მეტი არაფერი იქნებოდა რა. აი აქ მეტი არაფერია? მარტო იქ პორტალია? გასასვლელი. ოო, მაიმუნებო, გეგონა მომატყვე. არა, რა მეუეთ მოკვდი. კომბიცოდი რაღაცა იმალებოდა. მაიმუნები არა, ვითომ არაფერი არ არის, მაგრამ არის რეალურად მეორე მხარესაც უნდა ნახო თურმე. აუ ერთი ცოცხლი მაქვს. აუ ეს აქ იყო? მედი ახლა გადავრჩები. ოპა, აი გე. ესეც ვიპოვე. შემდეგი ეტაპი ხო არა? არა, აქ მოგიყვანა. არგი, აუ სონიკი ნახოთ ესე. როგორი გამოიყურება სონიკი? ახალ აღმოჩენებიდან. ობაში. ერთი ავიღეთ, აბა მეორეც ავიღოთ, მოკვდებით უბრალოდ? ა, არ გვაძლევს არაფერს. მეთქი მეორეც იმალება. აი ეს ხელი ტყვილეთ ხო რა? კი, ტყვილეთ. ოსე შეცხლის აკლებს. კარგი. უცაქ ვიყავი? აქ არ ჩავსულვარ ხო? აქ არ ჩავსულვარ. ხა, ოპა, აი გიპოვე. რაღაცის დაწვა მოგვიწევს. იი შემი შვი. ავერ მორჩი. შე, ესეც ავიღეთ. ძალიან კარგი. ოპა, რამდენი ვიპოვე უკვე ხო არ გადავ? ძალიან ცოტა დარჩა და უფრო ფულდება. ეპანა პოვნი მაქვს, ორი ცალი აქედა ნაპოვნი მაქვს, უბრალოდ არ მოხდება დარი. კაი სპაუნი. აჰა. ეს იგი მოდი მარჯვნივ წავიდეთ. გონი თუ მარცხნივ წავიდეთ. მარცხნივ ეს არის. სადღაც იქით იყო მახსოვს თითქოს ის, მაგრამ არ არის. კაი მოდი ისევ წავალი ისევ მარცხნივ. აქეთ არ ყოფილა წამოსული, არ წამოსულა. იქით უნდა ვიყოთ. კაი იქით მარცხნივ არ ნამყოფი, აქაც არ ნამყოფი. აქ ვახ, რა მეუნობა ხდება. დაც ეგარ მომწოს, რომ წინაზე რომ წამიშალა ყველაფერი რა. ეს ვიცი, ჯამპ. აქ ჩავიდეთ აბა კიდე, რომ ხო არა ისეთი. გამორჩენილი. აქ რაღაცას არ მოკეთებ და. ო, ეხა შემიძლია. ო! რაღაცა გავხსენი. შიო, რატო? ოუ, ბცინაზე რატო ვერ მოვიფიქრებ აგდენი რაღაცეები? კიდე ვინახე წინაზე რაღაც დისკის ამბავი, მაგრამ აღარ გამიკეთებია. კარგი. ერთი მეშლიბა. პეპას გამო. დავალე ხე პირველი დოს უყურებ და ნახავ სად ვიპოვე. ოპას მეორე მხარეს. ხა ეხა ხო ვაპირებდი მან წასვას ისედაც. და პეპა ისე. შიო. ა, პოვნა კონა რა მიღია. შიო. და რამდენი დარჩა? სამი დარჩა. სად ახარ? სად? სად არ ვიყავი? სად არ ვარ ნამყოფი? ყველაფერი შემოვიარე თითქოს. არა, ვიცი ფაგი არ არის ეს? აბა რა ხდება? სად უნდა წავიდე უბრალოდ? აუ გონი რომ ასაბაგია. შანსი ესეთი რაღაც არა, უნდა გაიკეთებინათ. ოო! არა, პროსტა ეს რაღაცა მაპი არის და მაგ მაპზე ჩდება აი აქ. აქ დაბლა არის რაღაცა და მაგ მაპის გამოა. არაფერი რა ხდება, აშკარად ბაგია. ყველა ვარიანტი ბაგია. ჩა, მინდა რომ დავხურო ამ ვიდეოში მთლიანად, ამიტომაც მივაკითხავ YouTube-ს და ვნახავ ყველას ადგილის ამყოფილს. დავიდე. ეს რა სიგიჟი ადგილი ყოფილა? ვერასო წარმოვიდგენდი რომ მან შეიძლებოდა რამე ყოფილიყო. ესე იგი, უნდა ვიპოვოთ ნაწერი რო იყო არ ჩახტეო. სად იყო ეგ ნაწერი ხა? რაღაც ადგილი რო არისო, სადაც წერია რომ არ ჩახტე რა. იმის უკანა თურმე რაღაცა. გონი აქ არის? შრეკთან ამგონი? არა, აქ არის. სად არის ეგ ნაწერი? არ ჩახტეო წელი, ეს არა, მეორე არ ჩახტე. მეორე არ ჩახტე გვინდა. არ ჩახტე სად ახარ? ზოვის სადაცა. ფლოპას უკან როკარებია. დავედით. ეჭირა, ვერა, მეროშებს. აი აქ არის არ ჩახტე. და აი აქ იმალება ხალხნო, ნახე, ეს ვერც დავინახე, ნახე, სად იმალება.
კარგი, უბი არის გასულელი, უცებ გავილით, ჰოპ. ჰოპ. არა, კაი, უცებ გავილით. გადაიდო გეგმები. ჯო, ეგარი, ეს ის გავხსენით და რა დარჩა? რაღაცა თეთრი დარჩა, ხომ? გადი, სულ ჩინარი რაღაც. ორი დაგვჭა. ესენი სადვიპოვო? აი, იმშავი რაღაც სადგილს ნახე. გაგიჟდებით უბრალოდ ახლა. კიდევ აქ უნდა მოვიდეთ. ნახედან აქ უნდა გავიდეთ კი არა და აი აქ არის. ნახეთ. ოპ. ნახე სადიმალება თურმე. და ოპ. და ბოლო დარჩა სულ ჩინარი რაღაცაა ეგ. ეგ სათშილება იყოს 100 ევრო უბრალოდ. საიდუმლო არისო და შეგიძლია აი სად არის? გაგიჟდებით. გადახოთ. რა თქვათ? მიჩაქ უნდა იყოს. ჩაქ უნდა იყოს. ხანა. შეო. ყველაზე მარტივად გიწესო. ამდე მიხადი. შეო, ხო, ყველა ვიპოვე. სულ ყველა ვიპოვე. ეს როგორია თუ ინტერესს? აა, შეო, ეს ხდები. გაი. და ინტერესოა. ძალიან ყველაზე ის იყო იდუმალებით სავსე და უჩინარი. მოკეთ ახლა თუ მოგიწონთ ვიდეო, ყველაფერი ნაპოვნი გვაქვს. თუ ანუ ეს ვიდეო დაიდება მაგის დროს, თუ გამოსულია ახალი მორფები, მაგაზეც კიდე გავაკეთებ შემდეგ ნაწილსაც. და თუ არ გამოსული, მაშინ დახურეთ გამოდის. შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.